ჩვენ გვანგრევდნენ, გვანადგურებდნენ და როდესაც წელს მიაჩნდა რომ საბოლოოდ წაგვაქცია, თავაწეული რჩებოდით და ვაგრძელებდით ცხოვრებას და ჩვენი ქვეყნის შენებას. გორის ახალი სამხედრო აკადემია არის სიმბოლო ასეთი ჩემთვის საქართველოს აღშენებლობის. რუსეთის იმპერია რეალურად ძალიან მძიმე მდგომარეობაშია. და თუ ეს კრიზისი, რომელიც მათ გაგრძელდა, ცდელობა, რომ მე-19 საუკუნის დამპყრობული პოლიტიკა განახორციელონ, მისი დასუსტება შემდგომი და ჩამოშლა არის გარდაუვალი. დღეს ძალიან ბევრი ადამიანი სვავს კითხვას, რა უნდა საქართველოს ჯარისკაცებს ავღანეთში. საქართველოს ჯარისკაცები არიან ავღანეთში იმის გამო, რომ ეს აძლიერებს ქართულ საქართველოს შეიარაღებულ ძალებს. იმიტომ რომ ეს არის ფასდაუდებელი საბრძოლო გამოცდილება სოფლიოს საუკეთესო ჯარებთან ურთიერთქმედების. გვინდა ქონდეს ქვეყანა, უნდა ქონდეს ჯარი. გვინდა ქონდეს ჯარი, უნდა ვიყოთ ავღანეთში. ჩვენ გვმართებს სტრატეგიული მოთმინება, ეს გვასწავლა ჩვენმა ისტორიამ. ძალიან დიდი მომზადება, ძალიან დიდი განათლება, ძალიან კარგად მომზადება საერთაშორისო სიტუაციის, ძალიან კარგად აღჭურვა და ნახეთ ვინ წარმოიდგენდა რამდენიმე წლისი რომ ჩვენ გამოუშვებდით ამას. ეს არის ჩვენი ძალა საბოლოო ჯამში შეგვაქვს ერთი ქვეყანა, ერთი სამშობლო და ერთი სიცოცხლე, რომელსაც წირავთ ჩვენი სამშობლოს მომავლისთვის და კეთილდღეობისთვის.